წამების არაადამიანური მოპყრობის ქაოსის მთავარი მათენაზე უნდა ვთქვა გამправებელი ამ ქვეყანაში არის ტელეკომპანია იმედი, რომელიც მოქმედებს ისე როგორც მოქმედებს რუსეთში Russia Today. ჩვენ ყველა ვნახეთ რომ დიდ ბრიტანეთში დაიწყო გამოძიება ამ პროპაგანდისტული არხის წინააღმდეგ. Და საზოგადოებამ კარგად უნდა იცოდეს, როცა თავპირს ალეწავენ ახალგაზრდებს, როცა 19, 20, 21 წლის ბიჭებს უშვებენ ციხეში, ამ ყველაფერს აპროვებს შემდეგ უკვე ტელეკომპანია იმედი. თუ მსახიობებს იჭერენ, თუ ექიმებს აპატიმრებენ, თუ ქცემენ თავის ქალას აქ ხდიან, შემდეგ ტელეკომპანია იმედი მოგიყვებათ, რომ ყველაფერი არის კარგად. ამიტომ პენსიონერების მძარცველმა რუხაძემ და ტელეკომპანია იმედმა უნდა იცოდეს, რომ რუსული პროპაგანდა, ძალადობის სახალისება არ დარჩება მათ შორის საერთაშორისო ტრიბუნაზე დაუჟელი. მოგესალმებით. რეპრესიული მანქანა ივანიშვილის ავტორიტარული ხელისუფლების ისევე როგორც პროპაგანდისტული მანქანა არის ის ორი ძირითადი ბერკეტი, რითიც ქართველი ხალხის სუვერენულ არჩევას უპირისპირდება ივანიშვილი. ამიტომ მას შემდეგ, რაც დიდმა ბრიტანეთმა დაასრულა სტრატეგიული პარტნიორობის დიალოგი, ისევე როგორც ყველანაირი ურთიერთობა ივანიშვილის ძალასთან, განხილვები და დებატები, რომელიც იქნება დიდ ბრიტანეთში, პროპაგანდისტული, პრორუსული პროპაგანდისტული იმედის წინააღმდეგ, რომელიც იმართება დიდ ბრიტანეთთან, კიდევ ერთი გზავნილია ქართველი ხალხის მხარდასაჭერად და კიდევ ერთი მანიშნებელია იმისა, რომ ტელეკომპანია იმედი არის პრორუსული პროპაგანდის და მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ ერთ-ერთი ბერკეტი ივანიშვილის ხელში. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი განვითარება, რასაც ჩვენ აქამდე ვითხოვდით და დიახ, ეს პროცესი კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ არამხოლოდ სანქციები ემუქრება არამხოლოდ ივანიშვილს და მის ეგრეთ წოდებულ სამართალ დამცავებს, არამედ მათ შორის პროპაგანდისტულ, პრორუსულ პროპაგანდისტულ იმედს და გამოძიებას ამის დასტურია. ბატონო. მოგესალმებით. ივანიშვილის არალეგიტიმური ხელისუფლება აგრძელებს მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ აქტიურ რეპრესიებს, დაშინებას და სასტიკ არაადამიანური მეთოდების გამოყენებას, მათ შორის ქუჩის მეთოდებით და ქუჩური დაჯგუფებების მეთოდებით. სისტემა მოილყა, თუმცა პროტესტი არ განელებულა. შესაბამისად გადადიან ახალ გზაზე, რომ არალეგიტიმური პარლამენტის მიერ იქნას მიღებული კანონი, რომელიც ფინანსურად დააზიანებს მოქალაქეებს. რა თქმა უნდა, ეს არ იმუშავებს. არალეგიტიმური ხელისუფლების და პარლამენტის მიერ მიღებული კანონი არ იმუშავებს და მას შემდგომ, რაც ახალი არჩევნებით შეიცვლება ხელისუფლება, გაგრძელდება მშვიდობიანი განვითარება საქართველოსი. მას შემდეგ, რაც ივანიშვილის რეჟიმმა 400-ზე მეტი ადამიანი სისტემურად აწამა, მას შემდეგ, რაც ასობით ადამიანი დატუსაღებულია ივანიშვილის პოლიციის მიერ და ამ თავისი პროტესტისათვის იზრდება, ამის პარალელურად აკეთო პროპაგანდა და დაუმალო სიმართლე საკუთარ მოქალაქეებს იმის შესახებ, თუ რა ხდება ქვეყანაში, არ იგივე მასშტაბის დანაშაული, როგორც ადამიანების ქუჩაში ცემა, მათი უკანონო დატყვევება და მათზე ძალადობა. პროპაგანდა და პოლიციური ძალადობა არის ის საყრდენი, რაზე დგას ივანიშვილი და ყველას ჩვენ დასავლელი პარტნიორები შესაბამის პასუხს გაცემენ. თქვენ იხილეთ თემთა პალატაში განხილვების დაწყება, რაც პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოში პრორუსული და ძალადობრივი პროპაგანდა ჩვენ დასავლელი პარტნიორების მხრიდან არ დარჩება ყურადღების გარეშე. მაშინ, როდესაც მაკრონი, ტრამპი, მთელი ცივილიზებული სამყარო საქართველოს პროტესტანტების გვერდით დგას, პროპაგანდისტული მედია აშუქებს კიმ ჩენ ირის და რუსეთის თავდაცვის მინისტრის შეხვედრას. ამიტომ ეს ჯოჯოხეთი ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს და ასეთი ქმედება უპასუხოდ არ დარჩება. მადლობა.